Prime show-ul istoriei, albat, centuis, ყველაზე საპასუხისმგებლო ინტერვიუს დრო დადგა და სიმართლე გითხრათ, ნერვიულობ, რაღაცა ისეთ განცდებში ვარ, რომ ადამიანთან ჩემი, ასე ვთქვათ, გარკვეული დიდი სიყვარული და პატივისცემა მამოძრავებს და მაკავშირებს შეიძლება ითქვას კიდეც, იმიტომ რომ ეს არის ქალბატონი, რომელმაც ჩემზე ბავშვობაში მოახდინა წარუშლელი შთაბეჭდილება მისი ხელოვნებით. დიდი პატივია ჩემთვის ახლა ინტერვიუს წერდე მსოფლიო პრიმა ბალერინა ნინო ანანიაშვილთან. მოგესალმებით. მოგესალმებით. Ძალიან მიხარია და თან რაღაცნაირად ესეთი სიმპათიური ახალგაზრდა რომ ამბობს ბავშვობაში, ცოტათი ამეცავ ნერვიულდი. ყველაზე დიდი სირთულე რა შეიძლება ზოგადად ბალეტის მოცეკვავეს შეხვდეს ამ პროფესიის არჩევისას? ჩემთვის ალბათ პირადად ჩემთვის ყველაზე რთული იყო აი სკოლიდან თეატრში მოხვედრა და გადასვლის პროცესი, რატომ იცით, ეხლა მაინც სკოლაში ვთქვათ, ჩემ პერსონალური პედაგოგი ყავს და ხოთაშვილი საკმაკ მისი ფოტო, რომელიც ისეთ როგორ რაღაცნაირად აი ხო მკაცრი იყო ძალიან ასევე, მაგრამ აი რაღაცნაირად მაინც პედაგოგის სითბოს ხელ სულ გრძნობ და უცბად ხვდები თეატრში, სადაც ხვდები დიდ ლავაში. აი თუხთუხა ლავაში და ეს ლავა ან შენ ამოგაგდებს და ვიღაცა გახდები, ან კიდე ჩაგიტრებს, დაგწვავს, დაგფერფლავს. თქვენ მოხვდით დიდ თეატრში, სადაც უკვე არსებობენ იქ მოქმედი პრიმა ბალერინები. აი როგორ ხდება ასეთ დროს? ძალიან საინტერესოა. აი რამდენადაც ვიცი, სპექტაკლში მაია პლისეცკაიამ მიგიწვიათ, თუ არ ცდები, ეს უნდა იყოს ანა კარენინა. აი მართალი ხართ, ისიც აი როგორ მოხდა? ესე იგი, მაია პლისეცკაია ამ მასშტაბის არტისტი და ის ხედავს, ასე ვთქვათ, პატარა ნინო ანანიაშვილს მომავალ დიდ არტისტს პერსპექტივაში. აი ამ ინსტიტუტში, დიდი თეატრის ინსტიტუტში ყოფნამ ძალიან ბევრი რამე მომცა. ეხლა დღეს რასაც მე ვასწავლი, რაც შევიძინე, ეს არის იმ დიდი ხელოვანი ადამიანების და დიდი გამოჩენილი ადამიანების, როგორ გითხრათ, გაერთიანებული ძალა. აქ სკოლაში ასევე მე მქონდა შესაძლებლობა ვახტანგ ჭაბუკიანთან მუშაობის, მიუხედავად იმისა, რომ პატარა ვიყავი, ხო? მერე უკვე დიდ თეატრში აი ესეთ პედაგოგთან, თვითონ დიდ ვარსკვლავთან, რაისა ტრუჩკოვასთან მუშაობდი. მერე გვერდზე იქ ულანოვა, რომ წარმოიდგინეთ, რეპეტიციაზე შემოდის რაღაცას გეუბნება მარინა სიმონოვა. აი ეს გრძნობა, აი როგორ ყალიბდება ასეთ დროს ახალგაზრდა უნიჭიერესი ნინო პრიმად? აი ეს მაინტერესებს. ხა წარმატებები რომ მქონდა, მე თვითონ გრძნობდი და მაინც მიჭირდა ძალიან პირველი ალბათ ერთი წელი დიდ თეატრში შემთთვის რთული იყო, რომ აი უცბად დავრჩი, აი მარტო. იყო ინტრიგები? როგორ არ არსებობს თეატრი დიდ თეატრში? დიდი ინტრიგები, პატარა თეატრში, ჩვენ თეატრში პატარა ინტრიგები, მაგრამ უინტრიგო თეატრი არ არსებობს. აი დღეს ნინო ანანიაშვილი ხელმძღვანელობს ქართულ საბალეტო დას. აი რა გამოწვევების წინაშე გაყენებთ ეს? გამოწვევა იყო ჩემს ნამდვილად იყო დასაწყისში, იმიტომ რომ მე რო ჩამოვედი, რთული პერიოდი იყო, არაფერი არ იყო. არც სინათლე, არც გარზი, არც გათბობა, მაგრამ მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო იმ ადამიანებს, ვინც იყვნენ თეატრში, იმიტომ რომ მათ თეატრი შეინარჩუნეს. ბატონ ზურაბ ლომიძეზე მაქვს საუბარი, ვინც გახლავთ დირექტორი. ამ ადამიანმა მოახერხა ისე, რომ მსახიობები მაინც ეკავდნენ სპექტაკლებს და მარტო იმ დღეს ურთავდნენ გათბობას, მაგრამ მაინც ურთავდნენ. ეს თეატრის, ჩვენი თეატრის ინსტიტუტი გადარჩა და არსებობდა. უბრალოდ ეხლა გვაქვს უკეთესი პირობები, ეხლა ასე რომ ვზივართ ესეთი პირობები, მე 5 წელიწადია რაც ამაქ. ასე ვიყავით 7 წელიწადი, მდგმურად ვიყავით, ვინ შეგვიკეთლებდა იქ დავდიოდით, სანამ გარემონტებოდა თეატრი. ეხლა რაც აკურულია, ჩვენი თეატრი არის ეს 21 საუკუნე, ნამდვილად ამ თეატრის გარემონტება მოგცა შესაძლებლობა სულ სხვა დონის სპექტაკლების გაკეთების და დადგმის, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ჩემი გამოწვევა გამოიხატება იმაში, რომ აი ვთქვათ, დაფინანსება იყოს
ეხლა არ შემიძლია თქვა მოგვიმატეს დაფინანსება, რაზე და ძიდი მადლობელი ვარ, მაგრამ უბრალოდ თუ კიდე სხვა ეტაპზე გვინდა გადასვლა, ოპერის თეატრი არის ძვირი ხელოვნება, ხო ხდებით? სპექტაკლის გაშვება თვითონ ძვირი გვიჭდება. მთელი ინსტიტუტი მუშაობს, ვერ წარმოიდგენთ, რამდენი ხალხი მუშაობს და ყველა ამ ადამიანს აქვს თავისი ადგილი. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ აი ამ თბილი საუბრისთვის და დაგისურვოთ უდიდესი წარმატებები თქვენს ახალგაზრდა კოლეგებთან ერთად, რომლებსაც ასე პატრონობ და გვერდში უდგახართ, რასაც მე ვხედავ, მხოლოდ და მხოლოდ აპლოდისმენტებს იმსახურებ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. თქვენ კიდე მინდა გადაგიხადოთ მადლობა ყურადღებისთვის, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. მინდა ვთქვა, რომ მე მინდა უფრო მეტი გააკეთოთ დღევანდელ თაობაზე, ჩვენ ახალგაზრდა ბალერინებზე, ნინო სამადაშვილზე, ახალგაზრდა გვყავს მოსეკავე ბაბუნა კაპანაძე, გვყავს უცხოელები. იცით რატო მინდა, რომ ჩვენ ვიყოთ მაგალითი იმ ახალგაზრდა თაობისთვის, რომელიც ძალიან შრომობს და რაღაცას აღწევს. გასტროლებზე რომ მივდივართ, წამოვიდეს ტელევიზია და გადაიღოს, იმიტომ რომ ჩემთვის მოყოლა თუ როგორი წარმატებები გვაქვს, იქ ძალიან რთულია. ასეა, ზვირფასო მედია დაინტერესდით ჩვენების წარმატებებით. Soplio maștabit. Madlubo.